გამარჯობა ძვირფასოვანმა ყურებლებმა, მოგესალმებით. ყველას ეს არის არხი როგორ და დღეს შემოგთავაზებთ ესეთ ვიდეოს, როგორ დავაყენოთ Warface-ში მაკროსი, ესე იგი უბრალო მაუსებზე. ალბათ მცხამიცის თავისთავად დააყენეთ, მცხამიცის მასთვის იქნება ძალიან სასარგებლო ეს ვიდეო, ესე იგი როგორ დავაყენოთ უბრალო მაუსებზე მაკროსი. ახლა გასავლით ამ პროგრამის ესე გადმოსაწერი ლინკს დავწერ აუცილებლად ქვემოთ აღწერაში. ახლა განახებთ რა პროგრამა არის, ასევე თუ მიგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ არ ხართ ჩვენი არხის გამომწერი. აი აგერ მაქვს შენახული აქ პროგრამა, გადმოვაკეთეთ ექტუბზე და ლინკს დავწერ აუცილებლად ამ მაკროსებთან ერთად, გადმოსაწერი ლინკს დავწერ ქვემოთ. თუ სხვა მაკროსები, სხვა იარაღებზე გინდა, შეგიძლიათ დააწერნოთ გუგში და დააწერთ სხვა იარაღის მაკროსების ლინკი, დატოვეთ კომენტარში, ესე იგი ლინკი დატოვეო, იმიტომ რომ ესეთ ლინკებს კომენტარებში ვებწერ, შეიძლება დავლოყონ არხი და ინტერნეტში განახებთ, ესე იგი როგორ დამოუძებნოთ სხვადასხვა იარაღების მაკროსები. აი იქნება აი ეს პროგრამა, ასეთი პროგრამა როცა გადმოიწერთ, გახსნით ამ პროგრამას. აი იქნება აი ესეთი, ნახეთ, აი ესეთ. Ну, ეხლა მე Warface-ს გახსნილი მაქვს, ჩაკეცილი, განახებთ ეხლა. განახებთ ეხლა როგორ დავაყენოთ მაკროსი, ესე იგი კალაშაზე. ანუ ნაკა 103-ზე. აი აგერ არის მაკროსი, ხსნით ამ მაკროს. აი უყურეთ მაკროსს, როცა გადმოიწერთ, ამას თლად არ აკოპირებთ, აკოპირებთ. აი აქედან დაიმახსოვროთ left down რომ არის. აი აკოპირებთ აქედან ბოლონდე ქვემოთ, დავაკოპირებთ ამას, თლაც ბოლონდე არა და აი აქ lift 1, აი ასე აკოპანდ. ნუ ამ სკოპებში რომ არის ესენი არ გვინდა, ამას დავაკოპირებთ. ეს არის უკვე სხვა მაუსებისთვის. არტეჩი 7 რომ არის მაუსები პროპორციონალად. Ну, აკოპირებთ აი ესე. შემდეგ სვამთ აი აქ, ნუ აქ წავშლით ამას ყველაფერს, ჩავსვამთ აი აქ. სტავით. შემდეგ გადავდივართ ნასტროიკებში, აი აქ არის ნასტროიკები. Ну, აქ არის დაყენებული ესე იგი ჩართვა მაკროსის F8, 118 ნიშნავს F8-ს. 100 ეს არის F9. Ну, F8 არის გამორთვა და ჩართვა. ჩვენ სხვა რა გვაინტერესებს და აი აქ აუცილებლად ალტერნატიული მეთოდი მომაწერია, აი აქ უნდა იყოს ეს აუცილებლად მონიშნული და მონიშნეთ თუ არ არის თქვენთან, აი ესე მონიშნავთ და გავთიშავთ ამას. შემდეგ აი ჩავრთავთ აი აქ, აი უკვე მაკროსი არის ჩართული. ახლა განახეთ Warface-ში, გავხსნით Warface-ს, რა მოქმედება აქვს მაკროსს. მოდი გადავიდეთ აი ამ კალაშაზე, ასე ვთქვა, აკა 103-ზე ენდება ეს მაკროსი. მარი სხვადასხვა იარაღების მაკროსები. აი ახლა ნახეთ F8-ს რომ დავაჭერ, აი ახლა გაითიშა მაკროსი. აი ახლა განახეთ ახლოს გულარმა კედელთან რა შვება ეს მაკროსი. აი აქეთ მაგალითად ვესრულებთ, ახლა მაკროსი არ ამოს გააქტიურებულ და ვესრულებთ როგორც როულობს მიაქვს ზემოთ. აი უყურეთო, უყურეთ რომ მიაქვს ზემოთ როგორ მიაქვს ბევრი. ახლა გავაქტიურებ მაკროს და ნახეთ ახლა რა იქნება. აი ნახეთ, უკვე უკვე წერტილში აი ეს მაკროსი არის, შვება აი ამას. აი როგორც უყურეთ, ოდნავ მიაქვს, ეს არაფერი არ არის ზემოთ. Ну, ხამს ერთში. აი ამას შევა მაკროსი. ალბათ ვერ მომიცით, ნუ ხამარის ციკლიას დააყენოთ, ეს არის ნებადართული, ამის გამო არ დაბლოკავენ, ეს საერთოდ გამეიკონ, ამის გამო ვისაც არ დაბალი პინგი. იმდენმა რომ დააყენო. მე აი ახლა გავთიშავის მაკროს. აი ნახეთ ახლა უკვე როგორ წაიღებს ზემო. მე გეტყობა უკვე წაიღო. მიაქვს სადღაც ზემო, იმიტომ არის ასე. რაღაც ძალიან ცუდი. ამიტომ არ ხმარობდი ადრე, უცავისავლე მაკროსის დაგენება, თავის კალაშას ხარება. აი გავაქტიურე მაკროსი, აი ახლა ვიწყებ ფაქტებში. აი უყურებთ მაკროსის მოქმედება. Ну, მაკროსის მოქმედება არის, ნახეთ როგორიც არის, ყენება სხვადასხვა ავტომატებზე. Ну, ახლა მაგალითად შეგვიძლია კი. Ну, არა, ну, ალბათ აგიხსენ თუ გაიგეთ როგორ ყენება, რა ყენება, მოდი ახლა გავთიშოთ Warface-ი, ჩავკეცეთ. ეს იყო სულ ასე რომ ვთქვათ, გავთიშოთ მოდი ახლა ეს მაკროსი საერთოდ. აი ასე. ალბათ მიხვდით როგორ ყენდება და რა ყენდება, ნუ მაკროსები როგორ მოძებნოთ სხვადასხვა იარაღებისთვის. აი აქ აკრიფეთ, ესე იგი მაკროსი, Leopard Face ინგლისურია, ასე ვთქვით, მაკროსი
ლია ვარფეის. აი ამოვაქდო უკვე და დააჭერთ ას ქუში დაგუგლავთ, აი შეხვალთ ამ საიტზე, ნახოთ ეს რამე საიტი 1 საათი. აი აქ თუნდაც ეს საიტი, ამ საიტის ლინკს ვერ ჩავაგდებ აღწერაში, ამიტომ უკვე დაგუგლეთ და თქვენ თუ ამოვაქდეთ და აი აგერ არის, ესე იგი რა იარაღები არის, აი წეხან რო განახეთ, აკა 103 არის ეს, გადმოიწერთ, ასე შემდეგ სხვა სხვა იარაღებს. როგორც უყურებთ არის აგერ სხვა სხვა იარაღები და გადმოიწერთ რომელი იარაღი წინდათ და დააღრევთ იმ იარაღზე. და არ არის პრობლემა რა. ასე რომ ეს იყო სულ, თუ მეგეწონათ ვიდეო, ნუ ლინკი გადმოსაწერი აუცილებლად იქნება კომენტ აღწერაში იმ პროგრამის. და ამით დაგემშვიდობებით, თუ მეგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და იყავით ჩვენთან ერთად. აბა დროებით მომარჩიხებთ.